მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ კონკურსით შერჩეულმა ინგლისური ენის მასწავლებელთა ჯგუფმა დიდ ბრიტანეთში კვალიფიკაციის ამაღლების კურსი წარმატებით დაასრულა. 19 მასწავლებელი ქალაქ ედინბურგის ენის აკადემიაში 3 კვირის წინ გაემგზავრა. კურსის მიზანი იყო ენის სწავლების ახალი მიდგომების გაცნობა და კომუნიკაციური მიდგომის განვითარება. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის მიერ ვიმყოფებოდით ქალაქ ედინბურგში ორკვირიანი სასწავლო კურსის მიერ მეთოდოლოგიის მიმართულებაში. კერძოდ, ინგლისური ენის აკადემიის ედინბურგის ინგლისური ენის აკადემიაში გავიარეთ მეთოდოლოგიის და მეთოდიკის სტრატეგიების სხვადასხვა მიმართულებით ტრენინგი კურსი, რომელიც ძალიან ნაყოფიერი იყო თითოეული ჩვენთაგანისათვის. დამთავრდა ქალაქ ედინბურგში 19 ინგლისური ენის პედაგოგის ვიზიტი ენის აკადემიაში, მათ გაიარეს კვალიფიკაციის ამაღლების კურსი, ძალიან მნიშვნელოვანი კურსები იყო, რომელიც მათ გამოადგებათ მათ პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემაში.